გიორგი დემეტრაძე. საქართველოს ნაკრების ყოფილი თავდამსხმელი გიორგი დემეტრაძე. მეექვსე მეოთხეს მიესალმეთ. ამჯერად მეექვსე მეოთხესთან ერთად შეუდევს. მოგცემენ მოკლე პასსაც და გრძელ პასსაც. გოლის გატანა შეიძლება. კი. რა ტაქტიკას აირჩევენ კლასელები და მიაღწევენ თუ არა სასურველ შედეგს? სწორი პასუხი. ამას 4 შაბათს საღამოს 8-ზე გაიგებთ. ისინი სულ მიგრავენ პასს. შეიძლება გაცილების დაშია რა იცი? ხარ თუ არა მეექვსე კლასელზე ჭკვიანი? ავტორი არის ეკატერინე გაბაშვილი. კი ბატონო. საქართველოს პირველ არხზე.